მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. წლევანდელ წელს პირველად ვხვდებით ჩვენ ერთმანეთს ტაროს არხზე. მინდა მადლობა გითხრათ ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი და ვინც ხართ ჩემი მუდმივი მსმენელები. დღეს არის ბედობის დღე, 2022 წლის 2 იანვარი. ბედობის დღე თვითონ სახელწოდებაც მიგვანიშნებს, ეს არის დღე, როცა ვცდილობთ, რომ რაღაც პოზიტივი დავიბედოთ, ხო, მთელი წლის განმავლობაში. როგორც გავივლით დღევანდელ დღეს, აი ისეთი განწყობა გავყვება მთელი წლის მანძილზე. მე მაინტერესებს დღევანდელი ინფორმაცია, თუ რა ინფორმაციას გიმზადებთ თქვენ ამ ბედობის დღეს. თქვენს წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო. აი ესეთი ლამაზუნა დასტა. და მოდით შევეკითხოთ, აბა, ბედობის დღეზე შევეკითხოთ. როგორი ბედობის დღე იქნება, რა დაგებედებათ, უბრალოდ დღევანდელ დღეს ტაროს მხრიდან. ტაროს მხრიდან მოდით ვნახოთ, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ვუყურებთ და ვუსმენთ საჯარო გაშლას და ველოდებით რა ინფორმაცია იქნება, ხო? მთელი წლის განმავლობაში როგორი წელი იქნება ეს? წელი და ვნახოთ, აბა. ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. 7-იანის კვერთხები. არკანი, რომელიც მიანიშნებს სიტუაციაზე. ეს არის სიტუაცია, როცა თითქმის გამარჯვებული ხართ, რომ ძალიან ახლოს ხართ თქვენს დასახულ მიზანთან. რაღაცა წინააღმდეგობებია, მაგრამ ამ წინააღმდეგობებსაც მშვიდობიანად და წარმატებულად დაძლევთ. თქვენი გამარჯვება აი ამ თქვენს ჩანაფიქრში გარდაუვალია. უბრალოდ უნდა მოინდომოთ. თითქმის უკვე ნახევარზე მეტი უკვე შესრულებული გაქვთ თქვენ ამ თქვენი რაღაცა მისიის, აი ამ ჩანაფიქრში ცოტა-ცოტაც და გაიმარჯვებთ. ასეთია პირველი ვარიანტისთვის, აი ესეთ ინფორმაცია ახალი წლისთვის. შემდეგ ნახოთ, აბა, შემდეგ ეს არის პაჟის მონეტები, პაჟის მონეტები, ბედნიერება ჩანს ახალგაზრდა მამაკაცის მხრიდან და მე მგონი ხედავთ, რომ ეს ინფორმაცია ქალებს ეკუთვნით. ქალბატონებო, პირველი ვარიანტისთვის თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება მამაკაცისგან, სიყვარულში, რომანტიულ ურთიერთობაში. სანერვიულო არაფერი არ გექნებათ წლევანდელ წელს. და მესამე არკანიც ამოვიღოთ პირველი ვარიანტელებისთვის. პირველი ვარიანტელებისთვის მესამე. აქ ჩანს, ეს არის 7-იანის მონეტები. სადაც ჩანს თქვენი მღელვარება, რომ დასახულ მიზანს ვერა და ვერ მიაღწიეთ, ხო? ისიც თქვენ გეჩქარებათ. თქვენ გეჩქარებათ, რაღაცა დროში გაიწელა ეს ამბავი, მაგრამ სიტუაცია ისიც არ იმართება და ამას მიანიშნებს პირველი არკანიც, თქვენი მონდომება, რომ უკან არ უნდა დაიხიოთ და თქვენ მიზანს მიაღწევთ. აი ესეთია, აი ეს სამი მშვენიერი არკანი. პირველი ვარიანტის
პირველი ვარიანტებისთვის ეს მე მგონი მე მოვიფიქრე ეს სიტყვა და ქართულ ლიტერატურაში ჩაიწერება. პირველი ვარიანტებისთვის აი ეს სამი არკანი როგორც პროგრამა შეგიძლიათ დაასკრინოთ. ესე იგი რეზიუმის სახით. დასახული მიზანი, რომელსაც აუცილებლად უნდა მიაწვეთ, აუცილებლად უნდა მოინდომოთ, ცოტაც და შესრულდება ეს თქვენი ჩაფიქრე, ჩანაფიქრი. აქ დიდი სიყვარული და რომანტიკულ ურთიერთობაში შეიძლება თქვას გამარჯვება და აქაც აი ეს სამი არგანი პრინციპში არის გამარჯვება. იცით, გამარჯვების სამი არგანი თქვენს ჩანაფიქრში. თქვენი ჩანაფიქრების აი ძალიან წარმატებულად მიღწევ ვის პროგრამა ერთგვარი. ეს პროგრამა იმუშავებს პირველი ვარიანტელებისთვის წლევანდელ წელს. აი ასეთი იყო ტაროსკან და ჯეინ ოსტინის ტაროსკან პირველი ვარიანტისთვის ესეთი ინფორმაცია იყო. მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა ამბედობის დღეს მეორე ვარიანტისთვის აბა ვნახოთ როგორი ინფორმაცია იქნება ჯეინ ოსტინის ტაროსკან. მეორე ვარიანტისთვის მოლოდინი არჩევანის გაკეთება უჭირს ქალბატონს. ფიქრი, ცოტა სევდნარევი ფიქრი. ვნახოთ მომხიბლელი ქალბატონი. ნუ ნერვიულობთ ჩემო კარგო, თქვენ გელოდებათ აი ესეთი შეხვედრა, შეიძლება დღესაც, დღევანდელ დღეს, ბედობის დღეს. თუ დღეს არ მოხდება, ამ შემთხვევაში ამას ხედავს ძალიან მალე. აი ასეთ ინფორმაციას თქვენ ცხოვრებაში გასიირნებას, ერთად ყოფნას, რომანტიული ვახშამი ასე ვთქვათ. და თქვენი ურთიერთობა. აი ნახეთ, ეს არის ოთხიანის კვერთხები. ბიზნეს მიღწევა. შედგა მშვენიერი პროგრამა ტაროსგან. ბიზნეს მიღწევა. კენი დიდი სიხარული და სისავსე, გრძნობების სისავსე, პოზიტიური სისავსე. აი ნახეთ. ეს არის შეგვიძლია ეს არ გვინდა ეს ნოსტალგიური არკანი, მოდით ეს დავამალოთ. აი ეს ორი არკანი, ამ ორი არკანის პროგრამა დასკრინეთ და იმუშავოს ამ მთელი წლის განმავლობაში. ვისაც აინტერესებს თავის ჩაფიქრებულ პიროვნებას ან ურთიერთობის საკითხი, ვისაც აინტერესებს. ეს იყო მეორე ვარიანტი. რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, აი მადლობა ღმერთს, რომ მაძლევს საშუალებას, რომ დღევანდელ დღეს, ამბედობის დღეს, აი ასე გაგახაროთ. რვიანი კვერთხები, ესე იგი პირველი, ნახეთ. პირველი ხომ ამოვიდა, აი ეს. ძალიან დიდი გამარჯვების, ემოციური გამარჯვების, ეს სიტუაცია შეიქმნება თქვენ ცხოვრებაში ისეთი, რომ აი დიდი სიხარული მოდის. ეს მეორე. წინა ვარიანტისგან განსხვავებით, ეს ქალბატონი უფრო მომთმენია. და ის ელოდება მოვლენების ძალიან დიდი მოთმინებით განვითარებას. თუმცა მან იცის, როგორც განვითარდება, უკვე ჩანასახშივე, ეხლავე იცის, როგორც განვითარდება და ის არის დამშვიდებული. აი ნახეთ და უცბად მოდის დიდი წარმატება. დიდი სიხარული, დიდი სიხარულის მიღწევა. აი ეს წელი, ეს ახალი წელი ხო 2022 წელი, ამ სამი ვარიანტისთვის არის ძალიან ბედნიერი. მე მაგალითად კმაყოფილი ვარო დღეს ჯეინ ოსტინის არომ აი ასეთი ბედნიერი და ასეთი კარგი ძალიან ძალიან ამაღლებული ემოციების ინფორმაციები მომაწოდა კონკრეტული ადამიანებისთვის. რა თქმა უნდა ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც თქვენ ხართ ძალიან ბევრნი.
ძალიან ბევრი და თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვისიც არის ეს ინფორმაციები. მოდით ხომ არ დავუმატოთ კიდევ ორი ვარიანტი, დავუმატებ კიდევ ორ ვარიანტს, მეოთხეს და მეხუთე ვარიანტებს დავუმატებ კიდევ. აბა ვნახოთ. და ეს დაემსგავსება ნამდვილ თამაშს და იქნება ტრანსცენდენტური თამაში ტაროსთან ამბედობის დღეს. სამი ვარიანტი ამოვიდა შესანიშნავი. მეოთხე ვარიანტისთვის ამბედობის დღეს რა ინფორმაცია აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს მთელი წლისთვის? აბა ვნახოთ. აქაც ამოვიდა ჩემო კარგო თქვენი დასახული მიზნისთვის ბრძოლა. და ძალიან კარგად იცით, რომ ეს ბრძოლა სათქვენოდ გადაწყდება. აბა ვნახოთ მეორე არკანი. ნახოთ. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. Ну, აქ კონფლიქტური სიტუაცია. დიდმა სიყვარულმა იცის კონფლიქტი. ამისი არ შეგეშინდეთ. თუმცა იცით რა არის? იცით, რომ თქვენ ამ ურთიერთობაში მაინც ლიდერი ხართ. თქვენ ამ ურთიერთობის წამყვანი ხართ. ის თქვენგან ვერ წავა. ამაში თქვენ დარწმუნებული ხართ. აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ამბედობის დღეს თქვენი ურთიერთობის განვითარებას და ხოლთქვი კიდევაც ის თქვენგან ვერ წავა ასე ადვილად მეოთხე ვარიანტი და აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით მეოთხე ვარიანტშიც ამოვიდა მშვენიერი კარგი ბედნიერი ინფორმაცია თქვენი ბედნიერება ჩანს პირდაპირ აი ამ პაჟიდან ანუ მამაკაცისგან ეს არის მონეტების პაჟი საპირისპირო სქესის ადამიანისგან ელოდეთ დიდ ბედნიერებას ამ წელს. აი ესეც მეოთხე ვარიანტი. და მოდით აბა ამ მეოთხე ვარიანტს ერთი მაინტერესებს ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. აი აქაც ხართ დარწმუნებული, რომ ეს ადამიანი თქვენგან ასე ადვილად არ გავა. და ელოდებით იმ ბედნიერ დღეს, როცა ის თქვენ ხელს გთხოვთ. აი ასეთი იყო აი ეს მეოთხე ვარიანტი, ნახეთ. შეიძლება ითქვას შედგა პროგრამა მთელი წლისთვის მეოთხე ვარიანტელებისთვის. და დაგვრჩა მეხუთე ვარიანტი ამბედობის დღეს ჩვენ ვშლით ჯეინ ოსტინის ტაროს თუ როგორ ხედავს ბედობის დღეს და როგორიც იქნება დღევანდელი დღე, აი ისეთი იქნება მომავალი წელი, ხო? როგორ ხედავს მეხუთე ვარიანტისთვის ბედობის დღეს, აბა ვნახოთ როგორ ხედავს მეხუთე ვარიანტისთვის ბედობის დღეს როგორ ხედავს? აი ეს არის სისავსე, ბედნიერება, გამარჯვება. სამიანის თასები ეს არის ემოციებთან დაკავშირებული არკანი. და ვნახოთ ბედობის დღეს კონკრეტულად ბედობის დღეს აი ასეც ხედავს. და ვნახოთ აბა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მთელი წლის განმავლობაში ჩანს აი ასეთი. ეს არის მონეტების დამა, რომელიც არის მოიაზრება როგორც აი ოჯახის ქალი, რაღაც ბიზნეს ვუმენი, რაღაც დამოუკიდებელი პიროვნება, სერიოზული პიროვნება. და მესამე არკანიც ამოვიღოთ. ამოვიდა აქ კვერთხის არახმლების ქალბატონი დამა, რომელიც აი რაღაც გვერდით, თქვენს გვერდით, შეიძლება ოჯახში, შეიძლება სამსახურში, შეიძლება აი თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, აი მესამე პიროვნება ამოდის ქალბატონის სახით.
რომელიც თქვენგან ზურგშექცევით არის, ყოველ შემთხვევაში ამ პიროვნებისგან, ხო, რაღაც ისეთი ნეგატივი მოდის თქვენკენ, აი რაღაც ესე ხედავს, აი ამ წელს, ტარო ოსტინის, ჯეინ ოსტინის ტარო. და მეოთხე არგანსაც დავსვავ. აი მეოთხე არგანიც ამოვიდა. ესე იგი, აი მეხუთე ვარიანტი ამოვიდა რაღაცა განსხვავებული. მეხუთე ვარიანტი. აი აქ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობაში გიშლით ვიღაცა ქალბატონი ხელს. და თქვენი ფიქრები ჩანს, რა უნდა როგორ უნდა მოიქცეთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. და მოდით სულ ცალკე ამოვიღებ აბა ერთ არგანს. ერთ არგანს დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. თქვენი დარჩენა ამ ურთიერთობაში რას მოგიტანთ? აი ვნახოთ, აი ასე დავსვათ შეკითხვა. თქვენი დარჩენა ამ ურთიერთობაში. აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. როცა ეს არის სიტუაცია, როცა მამაკაცი არის შეყვარებული, მაგრამ ეს არის ურთიერთობა ინტელექტუალურ დონეზე. გესმით? ინტელექტუალური, აი სულების, როიტო ინტელექტუალურ ბრძოლა თქვენ შორის. თქვენ ორივეს მოგწონთ ერთმანეთი, ორივეს გიხვათ ერთმანეთი, მაგრამ თითქოს რაღაცა არ გინდათ, აი ძალიან არ გინდათ რომ გააუფერულოთ ეს ურთიერთობა. უფრთხილდებით ამ ურთიერთობას. ხანდახან ერთმანეთს აჩვენებთ რაღაცნაირად სუსხს, თითქოს არ მოგწონთ, თითქოს არ გინდათ ერთმანეთი, მაგრამ გულის სიღრმეში ძალიან გენატრებათ ერთად ყოფნა, ერთად გინდათ საუბარი, ერთად გინდათ გავლა, ერთად ზოგადად, აი ყველაფერი ერთად ყოფნა გინდათ, გენატრებათ ერთად ყოფნა, მაგრამ თან თითქოს თქვენ თავს არ უმხელთ ამას. რაღაც აი ესეთი სიტუაცია და ეს ხიბლავთ ასეთი ურთიერთობა. ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ. რთული ურთიერთობა ნამდვილად ორი ინტელექტუალური ადამიანის. მეხუთე ვარიანტი აი ასეთი იყო. აი ესეთი ინფორმაცია მოგვაწოდა ჩვენ ჯეინ ოსტინის ტაროს ჩემოკარგებო ხუთ ვარიანტად. ჩაიფიქრეთ, რომელი ვარიანტი თუგნებავთ ასე გავაკეთოთ და მე ვარიანტების დროებს მივუთითებ ვიდეოს ქვემოთ. ვიდეოს ქვემოთ მივუთითებ იმ დროებს, დროს და აი წუთებს, რომელიც უცედაც თავდება ერთი ვარიანტი და იწყება მეორე ვარიანტი. ხო, აი ასე გავაკეთოთ და ეს იქნება ნამდვილი ტრანსცენდენტური თამაში ამ ბედობის დღეს. მინდა მადლობა გითხრათ თქვენ და რომ იყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ჩემს არხს და რომ ხართ ტაროს არხის გამომწერები, ჩემი მსმენელები, ჩემი მაყურებლები. მინდა გისურვოთ კიდევ და კიდევ ბედნიერი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის და ბედნიერი ყოფილიყოს ეს ბედობის დღე. სიკეთე, ხვავი, ბარაქა, ჯანმრთელობა და წარმატება და ბედნიერება დაგბედებოდეთ, ჩემოკარგებო. და ხშირად გქონოდეს აი ესეთი ჩართვები, ესეთი შეხვედრები და დიდხანს ყოფილიყავით ერთად ტაროს არხზე. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ღვთის მფარველობა, ჯანმრთელობა, წარმატება მომავალ შეხვედრამდე.